Боло кадрები, რომელშიც ბიძინა ივანიშვილის დაცვის წევრი ბესო სურმავა გადაღებული 27 სექტემბრის დილის 4 საათი და დაუდგენელი პირები მას BMW-ს ავტომანქანიდან ეძახიან. Რამდენიმე წუთში კი მანქანა, რომელშიც სურმავა ჯდება, ტერიტორიას დიდი სისწრაფით ტოვებს. ივანიშვილის დაცვის წევრი უკვე მეორე დღეა გაუჩინარებულია. ოჯახი ამბობს, რომ სურმავა გაიტაცეს. Ამ დრომდე არავინ იცის სად იმყოფება ადამიანი, რომლის სახელსაც უკავშირებენ ფარული აუდიო ჩანაწერების გავრცელებას. მეუღლე მაკა ლობჯაინძე მეორე დღეა აცხადებს, რომ მისი ქმარი ფსიქოტროპული წამლების მოქმედების ქვეშ ადამიანს შვილი თემუქრებიან. 27 სექტემბერი, დილის 4 საათი. სათვალთვალო კამერაში ჩანს, რომ ბესო სურმავა ბიზნეს ცენტრის წინ BMW-ს მარკის ავტომანქანაში ჯდება. ამ მანქანის მაშინ მსხვდომი ადამიანებისა და ბიძინა ივანიშვილის დაცვის წევრის კვალი სწორედ აქ იკარგება. ეჭვს იმასთან დაკავშირებით, რომ სურმავა არაპირებდა ვინმეს წახვალო და ისიც აძლიერებს, რომ ყოფილ სპეცრაზმელსა და დაცვის წევრს პირადი და სამსახურებრივი ნივთები ოთახში აგზატოვებული, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს მოწმობაც. სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტროა პოლიციის გაუჩინარებული მაიორის მეუღლის მიმართვის მთავარი ადრესატი. მაკა ლობჟანიძემ დღეს ბრიფინგი ქართული ოცნების ოფისში გამართა. ძალიან მთხოვ ყველა სამართალდამცავებს, სახალხო დამცველს, დამიბრუნონ ჩემი მეუღლე. Да, мы умертав чемс меуглес, ро იყოს ძალიან კარგად, იმიტომ რომ და ფსიქოლოგიურად არ გაგყვეს, იმიტომ რომ ყველაფერი კარ, ყველა მიცის ყველაფერი რა, როგორ ხდება და რა დაირად. ბრიფინგამდე კი მაგალობჟანიძემ უარყო გავრცელებული ხმები იმის შესახებ, რომ ბესო სურმავა ივანიშვილის დაცვაში სპეცსამსახურების მიერ იყო ჩანერგილი. მაგალობჟანიძე ფიქრობს, რომ მეუღლეს შვილების ლიკვიდაციით ემუქრებიან. არის აშკარად ძალიან დიდი ზეწოლის ქვეშ, შეიძლება ნარკოტიკების ზემოქმედების ქვეშაც. რაც დაიდო ინტერნეტით, ეს არის ყველაფერი სისულელე. აი არაფრის ზე არ მიუწვდებოდა მას ხელი, არც არაფერს ჩანაწერებს არ აკეთებდა, არ აწარმოებდა არაფერს, არაფერს არ დადებდა ბატონი ბიზნესს და მისი ოჯახის საწინააღმდეგოს, იმიტომ რომ 10 წელია დაახლოებით მასთან მუშაობს და ბატონი ბიზნესს შვილებს ანდობდა. ბესო სურმავას ადგილსამყოფელის დადგენას ითხოვს დედამისიც. ჩემი შვილი ვერ ვიცანი, ისე საუბრობდა. მკვდარი იყო შვილო, მე რას მასწავლი ჩემი შვილის საუბარს და იმას. ჯერ ალბათ იმდენი ზეწოლა მოახდინა, რომ მაგასაცრულებ. მაგი არის შეწყვილი ამგენ. დაკავებული არაა ჩემი შვილი. გადაცებული. სურმავას გაუჩინარებისთანავე გავრცელდა ინფორმაცია, რომ მისი ვიდეო მიმართვა ხონის პოლიციაში იყო ჩაწერილი. ამის გადამოწმების საშუალება დღეს მეცხრიარს არ მისცეს. შეკითხვაზე ხომ არ ყავთ სურმავა ხონში დაკავებული, ადგილობრივმა პოლიციამ სამინისტროს პრესამსახურში გადაგვა მისამართა. აქ კი არ ჩვენს სატელეფონო ზარს და არც მოკლე ტექსტურ შეტყობინებებს არავინ გამოხმაურებია. რასაც მიმართოთ? ანუ შეიძლება გავწერო.